სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერს გიორგი ვაშაძეს წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო სასამართლომ 7 თვით თავისუფლების აღკვეთა და 2 წლით საჯარო სამსახურში მუშაობის აკრძალვა მიუსაჯა. გადაწყვეტილება მოსამართლე ნინო გალუსტაშვილმა გამოაცხადა. ვაშაძე განაჩენს პარტიის ოფისში მხარდასაჭერად მისულ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებთან ერთად შეხვდა. პოლიციამ მას ხელბორკილები ოფისშივე დაადო. დაკავებამდე გიორგი ვაშაძემ მედიასთან კომენტარი გააკეთა და თქვა, რომ მისი დაპატიმრება არაფერია იმ უსამართლობასთან შედარებით, რაც ქვეყანაში ხდება. მან ბიძინა ივანიშვილსაც მიმართა და უთხრა, რომ ქვეყნის ციხეში ჩასმა არ გამოუვა. ძალიან ბევრმა პატრიოტმა ადამიანმა გაიარა იგივე გზა, რასაც ახლა გავდივარ მე, რასაც გადიან ჩემი მეგობრები, ვინც უკვე საპატიმრო დაწესებულებაში არიან, ის სინდისის პატიმრები, ვინც იქ არიან და დარწმუნებული ვარ. გაცილებით მალე ვიზეინებ გამარჯვებას, ვიდრე ბევრს წარმოუდგენია. მიმართავ ბიძინა ივანიშვილს. შენ ხარ ამ ქვეყნის მტერი. შენ ხარ ადამიანი, რომელმაც ციხეში მე და სხვა კი არა, მთელი ქვეყანა გინდა ციხეში გამოგეყო, მაგრამ არ გადივა. და იცოდე, რომ ქართველი ხალხი ამ ბრძოლაში აუცილებლად გაიმარჯვებს. და შენი ყობახიძეებით და სხვა ადამიანებით ვერასდროს ჩვენ გაკეხვას ვერ შეძლებ. რაც უფრო მალე დავინახავთ, რომ ერთმანეთის გარეშე ჩვენ გაგვიჭირდება და ერთმანეთი გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი სამშობლო გადავარჩინოთ, ჩვენ მალე მივაღწევთ გამარჯვებას. საქართველო არის ჩვენი სამშობლო, პატიმრობა არის დროებითი სამშობლო, ადამიანობა, ღირსება, ოჯახი. ეს არის ის, რაც ჩვენ ყველას გვაერთიანებს. გიორგი ვაშაძის მხარდასაჭერად პარტიის ოფისში საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ნაციონალური მოძრაობის ლელო ძლიერი საქართველოს კოალიცია ცვლილებისთვის წევრები და თავად ვაშაძის თანაგუნდელები იმყოფებოდნენ. ოპოზიციონერმა ლიდერებმა ქართული ოცნების დასამარცხებლად ერთადერთ შესაძლებლობად ერთიანობა დაასახელეს და თქვეს, რომ მათი სრული კონსოლიდაციის გარეშე ქვეყანა ვერ გადარჩება. დღეს გიორგის კი არ იჭერეთ, დღეს გიორგი ამარცხებს ოლიგარქიას თავისი კონკრეტული მოქმედებით, უშიშრობით, პრინციპულობით. ასე მარცხდება ოლიგარქია, ყველამ ჩვენ ბევრი კამათი გვინახავს ოპოზიციაში, ბევრი შეფასება, კრიტიკა ოპოზიციის მიმართ, მაგრამ დღეს არის ფაქტი. ოპოზიციონერები, პროდასალური ოპოზიცია საქართველოს იბრძვის მათ შორის საკუთარი თავისუფლების ხარჯზე. და ამის მაგალითია დღეს გიორგი, ამის მაგალითია ყველა ვინც ახლა ციხეშია და ეს ნაბიჯი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ სისტემას ვაჩვენოთ, რომ არ გვეშინია და ასე დამარცხდება სისტემა. ამიტომ გავერთიანდეთ და მე გიორგის მინდა პირობა დავიდო, როგორც ყველა ჩვენ სხვა პარტიას, რომ ყველაფერს ვიზამთ ერთიანობისთვის, რომ ერთიანად დავამარცხოთ ეს სისტემა. ყველას პოლიტიკურ ძალებს, სამოქალაქო ძალებს მოგიწოდებ ერთიანობისკენ, ერთად დგომისკენ, ერთად ბრძოლისკენ. ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება, ეს არის გიორგის და სხვების მორალური გამარჯვება. ჩვენ ამ მოძალადეებს, ჩვენ ამ უსინდისო ხალხს სწორედ მორალური სიცხადით და პრინციპულობით უნდა ვაჯობოთ და ამის მაგალითია დღეს გიორგი და ამის მაგალითი არიან სხვები, ვინც გარეთ ყოფნას ამჯობინეს სატუსაღოში ყოფნა, იმიტომ რომ არ დათმეს საკუთარი პრინციპები და არ დათმეს თავისუფლებისთვის ბრძოლა. კი, ეს არის დარტყმა. გიორგი ვაშაძე წულუკიანის კომისიაზე 15 აპრილს დაიბარეს. იმის გამო, რომ ოპოზიცია 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს არ აღიარებს, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი კომისიაზე არ მივიდა. სხდომაზე არ გამოცხადების გამო ვაშაძეს სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლით ბრალი წაუყენეს, რაც ითვალისწინებს ჯარიმას ან თავისუფლების აღკვეთას 1 წლამდე ვადით, ან თანამდებობის დაკავების უფლების ჩამორთმევას 3 წლამდე. დაკავებამდე ვაშაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით 50,000 ლარიანი გირაო ჰქონდა შეფარდებული, რომელიც გადაიხადა. ამავე ბრალდებით 23 ივნის კოალიცია ლელო ძლიერი საქართველოს 2 ლიდერს, მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს სასამართლომ 8 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. 7 თვე მიესაჯა კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთ ლიდერ ზურაბ ჯაფარიძეს. ამავე მუხლით დაკავებულები არიან ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ნიკა მელია, ნიკა გვარამია და ირაკლი ოქრუაშვილი. მათი განაჩენი სასამართლოს ჯერ არ გამოუცხადებია.